ვიდრე გავარკვევთ ახლა როგორ ხართ და რა ხდებოდა დაკავების მომენტში თუ ამის შემდეგ, მინდა რომ მათედევიძის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით მოვისმინო თქვენი კომენტარი. აი, კიდევ ერთი ალბათ ორმაგი სტანდარტი, რასაც უკვე მიჩვეულები ვართ ძალოვანი უწყებებისგან და მთლიანად ხელისუფლებისგან სახეზია, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ არაერთგზის კადრები, თვითონ პოლიცია როგორ ძალადობდა აქციის მონაწილეებზე და თქვენ ხართ ამის ნათელი მაგალითი და როდესაც მათე ესე თავდაცვის მიზნით უკავია ის ჯოხი ჩანს კადრებში. შეესწარი. მე პირადად შევესწარი მათე, როდესაც ურთხავდნენ, მე მივდიოდი დასახმარებლად, რომ მე არ ეცემათ მათე ძალიან, თუმცა ჩამიდგა წინ ჯაჭვი და არ მიმიშვეს იქამდე რა. და როცა ხედავდი ამ შემთხვევაში რაც გაუკეთეს მათეს, ეს ძალიან ამორალური ქმედებაა რა. ანუ ძალიან რატო იყვნენ ასეთი გაშმაგებულები ამ ბავშვის წინ? ხო და ეხა იქით ედავებიან რომ თითქოს მან სცემა პოლიციელები, როცა ხედავდით რომ პრაქტიკულად მან ჩარა, აი ყველა დაკავებულთან დაკავშირებით ერთად იგივე ისტორია მეორდებოდა, ძალიან ბევრი პოლიციელი ერთდროულად ეხეოდა თავს ერთ კონკრეტულ ადამიანს, ხო ასე იყო თქვენ? დიახ, ხასე იყო ყველა შემთხვევაში, ასე იყო, იმიტომ რომ იყო მთავარი პოლიციელი, ელი ვერ დავიმახსოვრე სამწუხაროდ ამ კაცის სახელი და გვარი ხედავ ხოლმე სულ აქციაზე, თვალების ჟესტებით ანიშნა როგორ უნდა მოსულიყვნენ ადამიანები და როგორ უნდა დაიწყო და ჩვენი დაკავება. და როდესაც ანიშნა თვალით, მე ამ დროს უკვე მათესგან გამოსული ვარ და მელიას საკავებდნენ, მელიასთან ვარ მისული ნიკასთან და მიკავია ხელით. 4 ადამიანი მომوارდა უკნიდან და იწებენ ჯერ დარტყმასთან, თურმეს ყველაზე ასე რომ ვთქვა გამოცდილი მეთოდი არის, ფეხებში გირტყავენ რა, ანუ ეს ფეხსაცმელებს გირტყავენ ფეხებში. მე ადრეც ვიყავ, პირველი არ იყო, ადრეც ვიყავი დაკავებული კი. მაგრამ ახლა უფრო ამ შემთხვევაში აგრესიულები იყვნენ. მე ასეთი რამე პოლიციისგან არ მახსოვს, მართლა როგითხრათ, ანუ გირტყავდნენ ფეხებში, უჭერდნენ კისერში, ხო, როგორც მე მიკმინა კიდეც, ანუ ხო, აი ეს არის, მე მგონია ფაქტი, ის იყო ყველაზე საინტერესო, რომ ანუ ახლა დიდი ვარ დაკავების მომენტში თუ დაკავების მომენტში, ანუ როდესაც მეკავა ორი ადამიანი, მიკავია ორი ადამიანი, ასე ვეკითხები, რატომ აკავებ? დგავარ ბარდიულზე, როგორც მითხარით, გადავედი სავალნაწეზე ტროტუარზე, დგავართ მეც და მელიაც. ჩამომაშორეს მელიას და ამ დროს მიდის ჯერ წამაქციეს, წაქცევის დროს ვითომ ზდილობიანი იყო და ფთხილად არ წაიქცა და წავიქეცი თუ არა, სამი კაცი მირთყავდა. და როდესაც ავდექი ფეხზე და მოახერხე რომ ავდექი, მოუკიდე ხელი ასე ადამიანებს, მეთქი რატო თან ქაჩავდნენ რა, ანუ ხუდი მეწვა და ეს ხუთზე გადმოფარებული და ანუ ეს უკავიათ ასე და ამას რო არ უშვებდი ხელს და მითხარით რატო თქო, აი აქედან შემოძრა და მიკბინა ადამიანმა, ჩვენ ხელი გავა. კვალი აშკარად? კი, არა, კვალი მაქვს, კი. 48-ის ხო არ მოყვა. არა, არა. შეხოთაშორის წერდნენ ხოლმე, ბევრი კომენტარი იწერებოდა, რომ რაღაცა ცოფსი აიცერდა რა მოსეც, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა. ხო, აი კადრშიც ჩანს, კი, ნამდვილად და ახლაც არის ხელზე ეს კვალი და ეს მართლა არც პირველად გავიგე, რომ ორი ტიპის პოლიციელები არსებობენ, უბრალოდ სამი ტიპის. პირველი ტიპი, რომელიც მოდის და აგრესიულად გიჭერს, მეორე, რომელიც უშუალოდ ხვდება და გაფორმებს და მესამე, რომელიც უკვე სასამართლოში არ ყოფილვარ ჩვენ, ანუ უკვე სადაც დაგვიჭირეს დაკავების იზოლატორი, სადაც ვიყავით, იქ უკვე ანუ ძალიან საყვარლები არიან შემდგომ პროცესში ეს ადამიანი. პირველი ეტაპი იყო, აი ძალიან აგრესიულად რო გამოირჩევიან, მანქანაში იწყებენ აგრესიულობას, როგორც ეს ადამიანები უკვე მანქანაში უკვე ჩემ შემთხვევაში გვაგინებენ. აჰა. და იქ რომ მივდივართ, უკვე ადამიანები, ვინც მიგვიყვანა ეცლებიან, სხვა ადამიანები შემოდიან და იწყებენ გაფორმებას. აუი, რა საყვარლები არიან, აი ხელები როგორ შეგიკრეს, აი მე მოდი ხა გაგიხსნი ხელს და რაღაცას ხო ვითომ თანაგრძნობას რო გამოხატავ.